საუბარს კი ვიწყებთ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარესთან ნიკა მელიასთან, რომელიც შიმშილობს, როგორც იცით ყველამ და ის იმყოფება კარავში ნაციონალური მოძრაობის ოფისის მიმდებარედ. ნიკა, მოგესალმებით და მადლობა რომ გვერთვები პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით პირიქით თქვენ. როგორ გრძნობ თავს? პირველ რიგში ეს მითხარით. კარგად. ძალიან კარგად, მადლობა, კარგად, მადლობა დიდი. ყოველ შემთხვევაში დიდი ხნის დაწყებული არ არის ჯერ აი ესეთი მასობრივი საპროტესტო აქცია, რომელიც წამოიწყეთ თქვენ და თქვენვე გაახმიანეთ გუშინ და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება და არ მივა იმ ზღვრამდე, როდესაც რომელიმე თქვენგანი უამრავი ადამიანი შიმშილობს ახლა. მანდ რომელიმე თქვენგანს დასჭირდება რაღაცა სერიოზული სამედიცინო ჩარევა. მე ამის იმედს ვიტოვებ და გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებას და ვთვლი, რომ ეს ძალიან თამამი ნაბიჯი იყო ზოგადად თქვენი მხრიდან, როგორც ლიდერის მხრიდან და ყველა იმ ადამიანის მხრიდან, ვინც აი ამ აქციაში და ამ აქტში არის ჩართული. მოდი მითხარით, რას ელოდებით, რა აქტია ეს? ეს არის პოლიტიკური აქტი თუ თქვენი მხარდაჭერა ერთგვარი პატიმრობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილის მიმართ? დიახ, მადლობა კიდევ ერთხელ. ეს არის კონსტიტუციური უფლება, რომელსაც იყენებს უამრავი ადამიანი. კონსტიტუციური უფლება პროცესებზე, რომლის შეცვლაც სურს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს. პროცესები, რომელიც არის მანკიერი და არ ემსახურება მოქალაქეების საჭიროებებს. ძალიან ეფექტური ზეწოლის შესაძლებლობა. არაძალადობრივი, მაგრამ ძალიან მწვავე, მეტიც უმწვავესი ფორმა პროტესტისა. და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ დიახაც მიხეილ სააკაშვილი, ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, არ უნდა იყოს იქ, სადაც არის. განა ვინმეს უკვირს და თუ კი ვინმეს უკვირს, ეს შემთხვევით ის ადამიანები ხომ არ არიან, ვინც რიყეზე რო ჩაიყვანო, იქ თუ მათ არ სურს, ქვასაც ვერ დაინახავენ, იმიტომ რომ არ არიან ობიექტურები. განა ვინმეს უკვირს, როდესაც ვითხოვთ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის გათავისუფლებას, იმ პირობებში, როდესაც ვიცით, რომ არასოდეს, სანამ ეს რეჟიმი არის მართვის სადავოებთან და მიტაცებული აქვს ქვეყნის მართვის ბერკეტები, სამართლიანი სასამართლოს უფლება. განა ვინმეს ეკა უკვირს, რომ ვითხოვთ ქვეყნის დიახაც მესამე დატყვევებული პრეზიდენტის გათავისუფლებას საპატიმროდან, მაშინ როდესაც მე ცალკე აღებულმა სხვა რომელიმე ჟურნალისტმა ან ჩემმა მეგობარმა ან თანამებრძოლმა კი არ თქვა, რომ არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი იყო მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლების მხრიდან. მე ხომ არ მithქვავს ეს, მე მხოლოდ დავეყრდენი იმ ფაქტებს, რომელიც გაასაჯაროვა ყველაზე, ვიმეორებ, ყველაზე ავტორიტეტულმა უფლებადამცველმა საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International-მა, ხო? კი. ნიკა, რატომ გგონიათ, რომ ეს ფორმა იქნება ეფექტური და მიიქცევს ყურადღებას და აი შეწუხდება თუნდაც ქართული ოცნება? აბსოლუტურად ავხსნით. რაღაც ამიტომ ნუ რა ვიცი, ნუ გაუკვირდება, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანზე, რომელიც დადასტურებულად ვიცი, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკას ვერ უძლებს და ის რომ იგი არ შიმშილობს, არ ნიშნავს, რომ გამოჯანმრთელდა. ვიცი ეს ყველაფერი. ნამდვილად. და არ მინდა რომ ამ ისტორიულ უსამართლობას, რომლის ნებსი თუ უნებლიეთ მონაწილე მეც ვარ და მთელი მოსახლეობა ამ ქვეყნისა, ეხლა მოქმედებს თუ არ მოქმედებს, როდესაც შენ ბოროტებას ხედავ, ამ ბოროტებას თუ არ ებრძვი საკმარისად, ხარ მონაწილე ამ პროცესის და ბიძინა ივანიშვილმა აი ამ ტიპის რეჟიმი ჩამოაყალიბა და დიახაც, ნუ რავი, ნუ გამორიცხავს, რომ მანამ სანამ მიხეილ სააკაშვილი აი ამ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც ყავთ დატყვევებული, მის სიცოცხლეს არ ემუქრება საფრთხე. და ეხლა აქედან მოდით ძვირფასო მაყურებლებო, დავფიქრდეთ, ღმერთო დაგვიფაროს და რაიმე სახის გართულებებს ჰქონდეს ადგილი, რაც აბსოლუტურად არ არის გამორიცხული, ხო ყველაფერს რო თავი დავანებოთ, პოლიტიკურ კატეგორიებს ერთ თავი რო დავანებოთ, ხო? აი შემდეგი პროცესები დანახული გვაქვს თუ არა ქვეყანაში და სახელმწიფოში. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ის, რაც ამ ქვეყნის მომავალს. მშვიდობიან, სტაბილურ განვითარებას მოემსახურება. ერთგვარი პრევენციაც არის, როგორც მე მივხვდი, ნიკა. აი ეს მაინტერესებს ოღონდ რატომ გგონიათ, რატომ გაქვთ ეს მოლოდინი, რომ ვინმე ქართულ ოცნებაში აი შეწუხდება იმითი, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები, აქტივისტები, საზოგადოება ზის ეხა და შიმშილობს და კი ბატონო, ვიტყვი. გისმენთ. მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, დიახაც, მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ტყვეობიდან ჩამოვთვალე, უბრალოდ სურვილი კი არ არის. თუ სამართლიანობაზე ვსაუბრობთ, როდესაც ვიცით, რომ იოტის ცოდენა შესაძლებლობა არ ექნება ადამიანს მურუსიძე, ღარიბაშვილი, ივანიშვილის სასამართლოში სამართალი იპოვოს, ხო? და მე მგონი აქ ეხა კამათიც კი არ ღირს, რა გასაკვირია, რომ ეს მოთხოვნა კიდევ და უფრო და უფრო ძაფრი ხდება და მკაფიოდ ისმის ჩვენი ხმა. ეს ხომ ყველასთვის ცნობილია. ეს ასე რომ არ იყოს და მართლაც სასამართლოს გავდეს. მე დარწმუნებული ვარ, მიხეილ სააკაშვილი თავის დროზე შიმშილობასაც არ გამოაცხადებდა და სიამოვნებით ნამდვილად დაელოდებოდა სასამართლო საბოლოო ვერდიქტს, სადაც მისი და ჩვენი რწმენით იგი გამართლდებოდა, იმიტომ შეუძლებელია შენ ქვეყნის პრეზიდენტმა პასუხი აგო სისხლის სამართლებრივად თანაც რომელიღაცა თუნდაც პოლიციელის არამართლობიერ ქმედებაზე, ან თუნდაც პიჯაკის ყიდვაზე და რაღაცა პოლონეთის პრეზიდენტის ლეხ კაჩინსკის რესტორანში დაპატიჟებაზე და შემდეგ. რატომ მჯერა? არათუ მჯერა, მაგრად მჯერა ეკა. რატომ? აი რატომ ნიკა? მათი განცხადებები ხომ მოისმინე? ქართული ოცნება არის შეწუხებული. ქართული მერე რა რომ არა დიდ ყურადღებას არ ვაქცევ. ქართული ოცნება შეწუხებულია. შეწუხებულია იმით, რომ ჩვენ ვარსებობთ. აი ამით ნამდვილად არის შეწუხებული. შეწუხებულია იმით, რომ ჩვენ მათ მიერ დაგეგმილ პროვოკაციებს არ ავყევით და სამოქალაქო დაპირისპირებაში ვერ ჩაითრია ოპოზიცია, ძირითადად ნაციონალური მოძრაობა, მათ შორის, რა თქმა უნდა, და სისხლი ვერ დაღვარა, სადაც ერთადერთ შანსს ყიდავდნენ გადარჩენის და ხელისუფლების შენარჩუნების და გახანგრძლივების, რასაც მერე მოყვებოდა, არ ვიცი, სახელმწიფო გადატრიალების ასე ვთქვათ, სოუთით შეფუდვა იმ სისხლის სამართლის საქმის და დააპატიმრებდნენ 100, 150 ადამიანს, მათ შორის პოლიტიკურ ლიდერებს, მაღალი ალბათობით კრიტიკულ ტელევიზიასაც დახურავდნენ ამ და კი ბატონო, მოასუფთავებდნენ, გაუდაბნოებდნენ პოლიტიკურ ველს. ხომ არ ცდილობთ უფრო, რომ აი საერთაშორისო ყურადღების ფოკუსირება მოახდინოთ ამ პრობლემაზე, ნიკა? აი ამ, გიპასუხებთ, აი ამ ყველაფრით ნამდვილად არის ქართული ოცნება შეწუხებული, რომ ჩვენ მათ შესაძლებლობა არ მივეცით სისხლი დაიღვარათ. ეს მინდოდა ძალიან მკაფიოდ კიდევ ერთხელ გამომეორებია, იმიტომ რომ უბრალოდ ვარაუდით არ ვსაუბრობ, კონკრეტული მათი განზრახვების შესახებ გვქონდა ჩვენ ინფორმაცია. ახლა ისინი, რა თქმა უნდა, ისაუბრებენ იმას, რასაც საუბრობენ, მაგრამ შედეგს დაველოდოთ და მას შემდეგ ვიმსჯელოთ, ვინ იყო მტყვანი და ვინ იყო მართალი. ყველაფერს რო თავი დამანებოთ, დიახაც, ჩვენ მარტო მიხეილ სააკაშვილის ტყვეობიდან გათავისუფლებას კი არ ვითხოვთ. თუმცა ეს არის ძირითადი მოთხოვნა. თქვენ არ დაგიყენებიათ, მე რამდენადაც ვიცი მოთხოვნა მართლმსაჯულების შეწყვეტაზე პოლიტიკურის. და ვინ გითხრათ, არა, ერთი წუთით, ვინ მიხეილ სააკაშვილი პრობლემა რამ წარმოშვა? პოლიტიზირებულმა მართლმსაჯულებამ, ხო? მიხეილ სააკაშვილი ადრე თუ გვიან გათავისუფლდება უკანონო პატიმრობიდან, მაგრამ ეს იმის გარანტიას იძლევა, რომ ხვალ სხვა პოლიტიკოსი, ზეგ კიდევ სხვა რამდენიმე პოლიტიკოსი ან მედიამფლობელი ან ასე შემდეგ არ აღმოჩნდება პატიმრობაში უკანონო ტყვეობაში. რა თქმა უნდა, არა, მეტიც რიგში უდგას ბიძინა ივანიშვილს ასეთი მე კოლეგების, პოლიტიკოსების, მეგობრების, ასე ვთქვათ, რიგი დგას ჩემი და ჩვენი, ხო? ბადრი ჯაფარიძე, მამუკა ხაზარაძე, ავთო წერეთელი, ნიკა გვარამია და რომელი ერთი არის ასეთი ადამიანი ნამდვილად. რომელი ერთი და ამიტომ, როდესაც დიახაც, ამიტომ სათავე პრობლემის ამ შემთხვევაში რა არის? სამართლებრივი სახელმწიფო გაქვს თუ არ გაქვს? რა თქმა უნდა, არ გაქვს. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, როდესაც მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში კიდევ სხვა გვერდითი პრობლემა არის, რომელიც მის ჯანმრთელობას ეხება. და ნამდვილად ვიცი, სხვანაირად არ ვიტყოდი, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ არის ის, რაც გონია ბევრს. კი, ამას ექიმები ადასტურებენ, ნიკა, გეთანხმები, მაგრამ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, იჯდეს ციხეში. ამიტომ ეხლა ვისაც ჯერა, მე მახსოვს, როდესაც დიახაც. არ დაუხარე თავი უსამართლობას, ჩემის აზრით უსამართლობას და მეორეჯერ გირაო არ გადავიხადე გირაო დაკისრებულმა ადამიანმა. პირველი ორი დღე მახსოვს აქა-იქ ქილიკი მესმოდა. მაგრამ რა პროცესები განვითარდა მას შემდეგ ძალიან კარგად გვახსოვს და განსაკუთრებით თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, ხო? და ეს ყველაფერი მოიტანა შეუპოვარმა ბრძოლამ. ბრძოლის ეს ფორმა იქნება ერთადერთი, ნიკა, თუ აპირებთ კიდევ რომ ბრძოლა უფრო გაიშალოს. ეს მართლაც უკიდურესი ფორმაა და ძალიან დამაზიანებელი, რა თქმა უნდა, ადამიანებისთვის. და გასაგებია მე ვერავის ვერასოდეს და ვერავინ ვერასოდეს ვერავის მოუწოდებს რომ იშიმშილოს. ეს არის იმდენად მძიმე პროტესტის ფორმა, ვერავინ ვერასოდეს ვერ მოუწოდებს, ხო? აქაც მეტყველებს რამდენად მორალისგან დაცლილი, გამოფიტული არის ქართული ოცნება, რომელსაც წარმოუდგენია, რომ ჩვენ აქ შეგვიძლია ერთმანეთს მოუწოდოთ, რომ მოდი იქნებ დაჯექი და იშიმშილე და საკუთარი ჯანმრთელობა გაინადგურე, ესე როგორ შეიძლება ძალდატანებით ვიღაცას მოსთხოვო რომ გააკეთოს და რა პროპაგანდას ეწევიან, ხო? თუმცა მიხეილ სააკაშვილმა მოსთხოვაო, აიძულათ მიხეილ სააკაშვილმა და ასე უთხრათო, რომ შეგიწყვეტ დაფინანსებასო, ეს სამთავრობო ტელევიზიების ნარატივია ასეთი. დიახაც, თავიანთ პროპაგანდისტულ აბლაბუდაში არიან დაკარგულები, როცა აწყვეტ მთელი თვენახევრის განმავლობაში, მოკლედ მე მქონდა და მიშას ჰქონდა ჩემთან ძალიან მძიმე დაპირისპირება მთელი თვენახევრის განმავლობაში, თითქოს ჩვენ ერთმანეთს არ ვესაუბრებოდით, თითქოს მე ეხა პარტიას ვტოვებდი, მივდიოდი და შემდეგ რა პროპაგანდა არ განავითარეს, ხო? აი ეხა როდესაც დაჭირდათ სხვა სახის პროპაგანდა, თითქოს ისევ არა უბრალოდ დაპირისპირებულები ვართ მათივე პროპაგანდის მიხედვით, არამედ ნუ თურმე აქ თუ ისეთი ურთიერთობები გვაქვს, რომ შეგიძლია ადამიანს უთხრა, რომ დაჯექი და იშიმშილო. მომისმინეთ. ძვირფასო მეგობრებო, თუ ვინმეს სჯერა, რომ ამ ქვეყანაში ცვლილებები მოვა უბრალოდ აქტიური მოქმედებების გარეშე, თუ ვინმეს სჯერა, რომ ეს კრიზისი არა უბრალოდ პოლიტიკური, ეკონომიკური, ფინანსური, ეპიდემიოლოგიური, მათ შორის და სხვა სახის კრიზისები თავისით გადაილახება შეუპოვარი ბრძოლის გარეშე, ჩვენ ამ ნაწილში ვერასოდეს ვერ შევთანხმდებით. ძვირფასო მეგობრებო, ვერასოდეს ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ ჯერა, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ ჯერა ეს ჩემი რწმენაა, ხომ? რომ შეუპოვარი ბრძოლის გარეშე დიდი ისტორიული გამარჯვებები არ მოიპოვება. არასოდეს არ ყოფილა ისტორიული. ნიკა, შენ თქვი ასეთი რამ, რომ ეს არ არისო ერთადერთი ფორმა, რა ბრძოლის ერთადერთი ფორმა იქნება კიდევ უფრო მეტი პროტესტი. სააკაშვილმაც აღნიშნა ეს წერილში და აი ესეც მაინტერესებს, კიდევ რას გეგმავთ, თუ შეიძლება, რა თქმა უნდა, ამის თქმა და თუ არ არის რაღაც საიდუმლო ამ ეტაპზე. არა, არ შეიძლება ნამდვილად არასაპროტესტო, არაძალადობრივი უმწვავესი საპროტესტო ფორმა უვადო შიმშილობა, ხალხო, უვადო შიმშილობა. და ის ადამიანები, ვინც იკადრა და იქ ირქილა, სამოთხ დღეში კვირდებით ძალიან სხვა გუნებაზე დადგებიან და მორალური დილემის წინაშეც დადგებიან საკუთარ თავებთან. შეიძლება არ მოგწონდე, შეიძლება არ მოიწონო, განსაკუთრებით ადამიანები, რომლებიც თითქოს არ მიეკუთვნებიან ქართულ ოცნებას. თუ შენ არ მოგწონს ჩემი პოლიტიკური ბრძოლის ტაქტიკა და შენ პოლიტიკოსია, შენი ბრძოლე. მე შენ დაგეხმარები, ხელს შეგიწყობ, მაგრამ პროცესის დისკრედიტაცია რა შუაშია, რა საჭიროა. ვიზე ხართ ნაწყენი, ნიკა, ვის გასაგონად ამბობთ ამას? ვის გაგანო? თქვენი ოპოზიციონერი კოლეგების გასაგონად ამბობთ? არა, რა შუაშია, თქვენ ახსენეთ თქვენ სიტყვაში, რომ საზოგადოების ნაწილი თვლის, უბრალოდ ნაწილს არაოროზროვანი დამოკიდებულება გაუჩნდაო, თქვენ ბრძანეთ ეს, ხო? არიან ადამიანები. ამიტომ ბრძოლა უკომპრომისო თუ არ არის, არ ამარცხდება რეჟიმი, არასოდეს არ დამარცხდება, ხალხო. არასოდეს არ იქნება ნორმალური ცხოვრების შესაძლებლობა. რატომ? იმიტომ რომ რეჟიმი მუდამ იქნება მიტაცებული მართვის სადავეებთან. არასოდეს არ იქნება მოშორებული სახელმწიფოს მართვას კრიმინალური დიახად დაჯგუფება, რომელიც დიდდება და დიდდება დანარჩენი საქართველოს ხარჯზე. და დიდრდება წარმოუდგენლად. ეგ არ შემიძლია არ თქვა, უბრალოდ ეხა გამოდიან და საუბრობენ, რომ იცით რა, აი პენსიას ზრდით 20 ლარით 1 იანვრიდანო. ტრანსპორტის გაძვირებაზეც მინდა თქვენი კომენტარი მოვისმინო, ნიკა. აი მივალ, თუ შეიძლება, აი ძალიან მნიშვნელოვან რამე ვთქვა, ვიტყვი. სინამდვილეში რა ხდება, ხახათო, ისტორიულ მაქსიმუმს მივაღწიეთ რეჟიმის მეცადინეობით და აქ მათ აქვთ ნამდვილად საამაყოდ საქმე, რომ მსოფლიოს 200 სახელმწიფოთაგან ათეულში შევდივართ ფასების ზრდის მიხედვით. მსოფლიოს 200 სახელმწიფოდან ათეულში შევდივართ ფასების ზრდის მიხედვით. და ევროპაში პირველ ადგილზე ვართ ფასების ზრდის მიხედვით თურქეთის გარდა. აი ამ დროს, აი ამ ფონზე, როდესაც 800,000 მაგალითად პენსიონერი 2 ლარი არა აქვთ ხოლმე ზოგჯერ რომ ერთმანეთს მიადონ, ხო? მათ ეუბნებოდნენ 2 წლის წინ, მათ შორის თქვენ გადაცემებში და ჩართვებში, რომ რა მაგარი ხელისუფლება ვართ, კანონში პენსიის შესახებო ჩავწერეთ შემდეგი ჩანაწერიო, თუ წლიური ინფლაცია იქნება მაღალი, წლიური ინფლაციის მიხედვით ჩვენ დაგიკომპენსირებთო პენსიასო, არ ინერვიულოთო. წლის განმავლობაში ანუ ფასები თუ გაიზრდებაო, წლის ბოლოს აუცილებლად დაგიკომპენსირებთო და ეს აიღეს და კანონში პენსიის შესახებ ჩაწერეს. ხო და რა მოხდა ეხა? მთავრობამ 1 ოქტომბერს შეიტანა ბიუჯეტი დასამტკიცებად პარლამენტში. და 1 ოქტომბრის მდგომარეობით 8% იყო ინფლაცია. და სანამ ეს პროექტი დასამტკიცებად პარლამენტში იდო, 13%-ამდე ავიდა ინფლაცია, ანუ ფასების ზრდა. კი, მაგრამ ამას ყველაფერს ქართული ოცნება არ აღიარებს. პენსიონერებს, თუ შეიძლება პენსიონერებს, ერთო შეიძლება ეს მნიშვნელოვანია დიალოგი გაიმართოს საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის და ყველამ ძალიან კარგად ვიცოდეთ რა ხდება და ერთმანეთი გამოვაფხიზოთ. 1 იანვრიდან პენსია არათუ იმატებს პენსიონერებისთვის. არათუ დაუკომპენსირეს ის თანხა, რომელიც ფასების ზრდამ შეუჭამა პენსიონერებს, არამედ 11 ლარით იკლებს პენსიონერთათვის. და ამავე დროს გაიზარდა ტრანსპორტის საფასური. ნიკა, აი ამაზეც მითხარი. აი მანდ მივდივარ ეხა. აი 20, მე მანდ მივდივარ. ხო, მაგრამ ეხა ამ წუთას ვსაუბრობ მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან სეგმენტზე, 800,000 პენსიონერზე, ხო, რომლებიც რა თქმა უნდა საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც სარგებლობენ, ხო? 20 ლარით კი არ უნდა გაეზარდათ პენსია, ეკა. ინფლაციის მიხედვით, რაც კანონში უწერიათო, წლიური ინფლაციის მიხედვით, რა ინფლაციაც იქნება, იმდენად გაგიზრდითო პენსიასო, უნდა გაეზარდათ 31 ლარით და გაზარდეს 20 ლარი. კი, მორიგი ტყუილი იყო, ეს ოცნებისგან იყო მორიგი ტყუილი. ტყუილი არა, ეს არის ხალხის საზოგადოების გაღარიბება, ხახნო. ეხლა ვინაიდან იციან ჩვენი საზოგადოების წარმოდგენება, რომ ვარ ფიზიკურად შენობაში, სათაოს შენობაში და ტერიტორიაზე, ხო, მოქალაქეები მოდიან სხვადასხვა პრობლემებით, აი დღეს მქონდა რამდენიმე და მეგობრებთანაც, ხო? ვეღარ უძლებენ ყოფას, გესმით? არსებობისთვის არ ყოფნით უბრალოდ სახსრები. და ამ დროს, როდესაც რა თქმა უნდა, შენ არჩეული ვითომ დედაქალაქის მუნიციპალიტეტის მერი, რომელმაც რა არ იკადრა, რა არ გააკეთა და 5% გადაცდა მხოლოდ 50% და რის ფასად ძალიან კარგად ვიცით, რაც გამოძიების საგანი ნამდვილად გახდება ადრე თუ გვიან, უზრდის მათ შორის პენსიონერებს და არა მხოლოდ პენსიონერებს მგზავრობის საფასურს. ამ ყველაფერთან დაკავშირებითაც ასევე ძალიან მნიშვნელოვნად უნდა დავფიქრდეთ და არ გვეგონოს, რომ ეს ტენდენცია შეჩერდება და შეწყდება. და ისევ პენსიონერებზე მინდა ვთქვა, ჩემო ეკა, პენსიონერებს რაში ატყუილებენ, იცით კიდე ყველაზე მაგრად? იცით რაში ატყუილებენ, როდესაც ეუბნებიან, რომ კი მაგრად გაძვირდა ფასები, მაგრამ 13%-ით გაძვირდაო. არა, ჩემო ეკა, 13%-ით ფასები გაიზარდა, როდესაც გასაშუალოებულ ფასებს ვიღებთ. და 13% იქიდან ამოიღეს, ანუ მანქანა, ბინა, პერანგი, არ ვიცი, საწოლი, მობილური ტელეფონი, რაღაცებზე ფასები დაიკლეს. მაგრამ ასტრონომიულად რაზე გაიზარდა, იცით ფასები? სურსათზე, ხო? სადაც მოსახლეობის სურსათი და წამლები, ნიკა, ეს არის აი მართლაც ყველა თითოეული ადამიანის და განსაკუთრებით პენსიონერების ტკივილი. და აი ამ ყველა პრობლემას მხოლოდ სურსათზე მესმის. მინდა ვთქვა და კი, დაასრულეთ. მნიშვნელოვანია, ხახნო, ძალიან მნიშვნელოვანია. არ აძლევს შესაძლებლობას, აი პოლარიზაცია ვის აწყობს? ხელისუფლებას, აი ამ თემებზე ვერ ვისაუბროთ და მხოლოდ იმ კითხვებს მისმევდეთ. ეხლა აქ რამდენი ვშიმშილობთ, რამდენი ვიბრძვით, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ამაზე სხვა უნდა მომეცე შესაძლებლობა. მოსახლეობის 80% ეკა, ძვირფასო მაყურებლებო, საკუთარ შემოსავალს, თუ კი აქვს და რაც აქვს, საკუთარი შემოსავლის 53%-ს ხარჯავს სურსათზე მარტო, სურსათზე. მედიკამენტები ცალკე სეგმენტია კიდე და ცალკე საკითხია. და აქედან გამომდინარე ეხლა პენსიონერები, რომლებიც ალბათ არ ვიცი, 90% თუ არა მეტ საკუთარ შემოსავალს მედიკამენტებზე ხარჯავენ და სურსათზე მათთვის 13%-ით გაძვირდა ცხოვრება, რა არის? კი, ძალიან მძიმეა ზოგადად, ნიკა, ეს ყველაფერი ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა პოლიტიკურ ვითარებასთან ერთად მართალია, რაზეც საუბრობ, რა თქმა უნდა, ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან რთული, ადამიანები არიან სიღარიბის ზღვარზე და ერთი კითხვა მინდა კიდევ დაგისვა, აი ეს პროტესტის ფორმა შენ კი აღნიშნავ და მიმართულია, რა თქმა უნდა, როგორც ამბობთ, მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებისთვის, პოლიტიკური მართლმსაჯულების დასრულებისკენ, მაგრამ აი სალომე ზურაბიშვილის პარალელურად მიმდინარეობს პროცესი ეროვნული თანხმობის. მე ვიცი, რომ თავად აპირებ სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრას, თუმცა ჯერ არ არის რა დაზუსტებული როდის. რამდენად წაადგება აი ეს ფორმა იმ ეროვნული თანხმობის პროცესს? დღეს სალომე ზურაბიშვილმა ელჩებთან საუბარში თქვა სწორედ ასეთი რამ, რომ ულტიმატუმის ენა თუ შიმშილობა არ ხსნის დაძაბულობას და ვერ გვთავაზობს გამოსავალს. იგივე სახალხო დამცველმაც თქვა, რომ ის არ მიესალმება პროტესტის ასეთ უკიდურეს ფორმას და დაუშვათ თვლის, რომ უკეთესია ბრძოლა გაგრძელდეს პარლამენტში და ასე შემდეგ. აი რამდენად წაადგება ეს ამ პროცესს, ნიკა? კატეგორიულად არ ვეთანხმები, მოსაზრებას, რომ ჩვენ ეს უმძიმესი აქტი, მშვიდობიანი არაძალადობრივი, რომელიც დიახაც ეფექტური საშუალებაა პროცესებზე ზეწოლისა, რაიმე სახით ხელს შეუშლის ჯერ ემბრიონის სახით მოცემულ მოლაპარაკების პროცესს. მეტიც ვამბობთ, რომ ყველანაირად ხელს შევუწყობთ და საკუთარი ფიზიკური მონაწილეობითაც ამ პროცესში ვეცდებით, რომ მიზერული შანსი, რომელიც არსებობს და მეტი არ არის სამწუხაროდ, გარდა მიზერულისა ამ წუთის მდგომარეობით, გადავზარდოთ რეალურ შანსში. ორშაბათს მე პირადად მივიღე უკვე მოწვევა ქალბატონი ზურაბიშვილისგან და მექნება მასთან შეხვედრა ორშაბათ დღეს. ამიტომ მოსაზრება, რომ თითქოს ეს პროცესი ხელს უშლის ჯერ კიდევ ერთხელ ჩანასახში მყოფ პროცესს, არის აბსოლუტურად მიუღებელი და რატომ? იმიტომ კი არა რომ არ მინდა დავეთანხმო, რომ ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. როდესაც რადიკალიზაციაზე საუბრობს რეჟიმი და თითს იშველს სხვაგან, თითი სხვაგან კი არ უნდა გაიშვიროს, პროკურატურისკენ უნდა გაიშვიროს, უსამართლო სასამართლოსკენ უნდა გაიშვიროს, პოლიციისკენ უნდა გაიშვიროს, რომელიც არის პარტიულ აქტივისტებად აქცია, უნდა გაიშვიროს გამდიდრებულ კლანის წევრებზე, რომლებიც აღატაკებენ ამ ქვეყნის მოსახლეობას და იპარავენ, პირდაპირ გემოვნებით, იპარავენ ფულს. ეს არ არის კორუფცია. კორუფცია რაღაცა შიშით იპარავენ ფულს, ესე იგი, რაღაცა სქემებს იგონებენ, ხლართავენ კორუფციულ სქემებს და აქედან გამომდინარე რაღაცა მოგება რჩებათ საბოლოო ჯამში. პირდაპირ გაგებით ფულს იპარავენ. მორჩა და გათავდა. მარტო თბილისში ეხლა ტრანსპორტში რო გაუძვირა, ტრანსპორტ მგზავრობის საფასური რო გაძვირდა, ხო, გაორმაგდა. 60 მილიონია მხოლოდ ავტობუსებიდან მოპარული. მაგრამ ვის ახსოვს დაუშვათ 800 000 პენსიონერი? აი 800 000 პენსიონერისთვის თუ ცვლილების გარეშე, ამ რეჟიმის ცვლილების გარეშე შესაძლებელია. ამ შემთხვევაში პენსიონერებზე მაქვს საუბარი, სხვა დროს იმედია ახალგაზრდებს მექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ, სხვა აუცილებლად, ძალიან ხშირად გვექნება ჩვენ ურთიერთობა და ყველა თემაზე შეგვეძლება ვისაუბროთ. და მარქვის ბერკეტები ოპოზიციას არ აქვს და მხოლოდ პარლამენტში, სადაც არავინ არაფერს არ ეკითხება ოპოზიციას, სადაც შარლ მიშელს, რომლის დაბადების დღეც იყო გუშინ, თავზე გადაახიეს საერთაშორისო შეთანხმება, იცით? და ეს ცოდნა გვაქვს და ამ ფონზე ვაკრიტიკოთ უმძაფრესი საპროტესტო აქტი უბრალოდ უსამართლო არის. ამიტომ შევაჯამებ ქალბატონ ზურაბიშვილს, რა თქმა უნდა, მე ვუსურვებ წარმატებას მის ინიციატივაში, მეტიც ხელს შევუწყობთ. არა იმიტომ რომ ჩვენ ზედამთვარე ამოგვზდის ერთმანეთზე, არა, უბრალოდ ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, მოქალაქეები ვართ და ამაზე ყველაფერზე თქვენც პასუხისმგებლობას. ნიკა, გუშინ თქვენი დაბადების დღეც იყო და მიხეილ სააკაშვილის დაბადების დღეც იყო. შარლ მიშელთან ერთად, სხვათა შორის, ისეთი ბევრი ასეთი გამოჩენილი ადამიანის დაბადების დღე იყო. ერთი კითხვაც მინდა დაგისვა და მოგცემთ საშუალებას, რომ დაისვენოთ. მიხეილ სააკაშვილმა თუ იცოდა იმის შესახებ, რომ აპირებდით აი ასეთი მასობრივი შიმშილობის აქტის დაწყებას? არა, თქვენ წარმოგიდგინეთ, არ იცოდა. ეს ძალიან რთული არის გაიგოს ქართულმა ოცნებამ, ხალხო. ძალიან რთულია, მაგრამ მადლობა ღმერთს, მართლაც მადლობა აქაც ღმერთს, იმისათვის, რომ საზოგადოება და მე და საზოგადოება და ჩვენი მეგობრები და საზოგადოება ერთმანეთს ძალიან კარგად ვიცნობთ. უკანასკნელი წლების განმავლობაში მოვასწარით ერთმანეთის გაგება. მე ვარ ხალხო პარტიის არჩეული, პირველად მოხდა ჯერჯერობით და იმედია შემდეგ ვინც არ უნდა იყოს პარტიის თავმჯდომარე, ასევე იქნება არჩევითი 10, 20, 30 წლის შემდეგ ეს ტრადიცია დამკვიდრდება ყველა პარტიაში პოლიტიკურში. არჩეული პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე ვარ, რომელიც მეგობრებთან ერთად, კოლეგებთან ერთად ვიღებ გადაწყვეტილებას, რომელზეც მერე ვაგებ მე პასუხს. და მე ვფიქრობ, საკმარისად ვიცნობთ ერთმანეთს და იმ პროპაგანდას, რომელსაც ეწევა ქართული ოცნება, როდესაც ფეხბურთს ვადევნებ, მხოლოდ მახარებს სიმართლე გითხრათ. როდესაც ისინი წუხან, კიდევ უფრო ვრწმუნდები, რომ ჩვენ ვართ სწორ გზაზე. მიხეილ სააკაშვილიც გათავისუფლდება, მჯერა, მაგრამ გათავისუფლდება თავისუფალ საქართველოში, თორე ის ადრე თუ კი აუცილებლად გათავისუფლდება. ჩვენ ამაზე ნაკლებად დარდო და თვითონაც ნაკლებად დარდოს. მან იცის რომ გათავისუფლდება, მაგრამ როგორი ტიპის სახელმწიფოში იცხოვრებს და ვიცხოვრებთ, აი ამაზე კი ძალიან მაგრად ვდარდობთ. და პოლიტიკური მართლსაჯულება აღმოიფხვრება ერთხელ და სამუდამოდ. და სამართლებრივი სახელმწიფო იქნება. აი ეს არის რისთვისაც ვიბრძვით. და თუ კიდევ ერთხელ რითიც დავასრულე, დავამთავრებ რა თუ შეიძლება. დავიწყებ დავასრულებ. თუ ვინმეს მართლაც გონია, რომ ტყვედ აყვანილი ადამიანის გათავისუფლებისთვის მისმა მეგობრებმა არ უნდა იბრძოლონ ადამიანი განსაკუთრებით რომელსაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, როდესაც იციან რომ არ არსებობს შანსი ნული მიიღოს სამართლიანი სასამართლოს მომსახურება, თუ შეიძლება ასე ითქვას, ძალიან ცდება. და თუ კი ვინმეს გონია რომ სამოქალაქო მშვიდობა შეიძლება იყოს იმ მოცემულობაში, როდესაც ტყვეებად აყავთ ადამიანები რეჟიმს, აქაც ვერასოდეს ვერ დავეთანხმები და მზად ვარ. პოლიტიკოსობა არის ტვირთის აწევა და გაწევა. დიახაც და მზად ვარ კრიტიკისთვისაც. მაგრამ კიდევ უფრო მეც გეტყვით, ეს ბრძოლა გამძაფრდება და ეს პროტესტის ფორმა კიდევ უფრო მძაფრ ხასიათს მიიღებს. მაგრამ მე ეხლა მაპატიეთ და ყველა მოყეფარე ძაღლს ვერ გავუჩერდები. იმიტომ რომ მიზანი და ამოცანა დიდი გვაქვს. და აი როდესაც მიზანამდე და ამოცანამდე მივალთ, მერე ნამდვილად მოვუბრუნდები და სიამოვნებით მოვეფერები ნებისმიერი ადამიანების გულწრფელ განცდებს, გრძნობებს, შეხედულებებს და დავარწმუნებ უფრო ადვილად, რომ ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, იყოს სწორი. ნიკა, დიდი მადლობა. ეს ისიც თქვაც მინდა და წარმატებები მინდა გისურვო თქვენ. წარმატებები თქვენ, ნიკა, წარმატებები თქვენ ამ ძალიან მძიმე ტვირთის ზიდვაში. წარმატებები გარდაუვალია რა, იმიტომ რომ ზუსტად ეკა გარდაუვალია წარმატება რწმენა არის საჭირო. და როდესაც იცით რა, აქეთ-იქით ხედავ რომ ქვეყანა გეცლება სახელმწიფოებრივი საფუძვლების სახით, ეხა მაპატიეთ რა, ეხა საცივს ვერ მიუждდებოდი ეხა ახალი წლის დღეებში და გაუმარჯოს საქართველოს ვერ ვიტყოდი, ეხა პირდაპირ გეუბნებით. მესმის ძალიან კარგად. თუ კი ვინმე თვლის რომ ეს არის ეფექტური, ეს არის ეფექტური უფრო ზომა, ეფექტური მეთოდი ბრძოლისა, წარმატებები იქნებ შეისმინოს დიახაც სადგერძელო არ ვიცი, გამარჯვების ღმერთმა მაგალითად და ასე მოგვიპოვოს გამარჯვება. გისურვებთ, მე გისურვებთ გამარჯვებას, ნიკა, და გისურვებთ, რომ მალე მიაღწიოთ აი ამ წარმატებას, მალე მიაღწიოთ ამ გამარჯვებას, რომ დასრულდეს აი ასეთი რადიკალური პროტესტი თქვენი. რა ფასადაც არ უნდა დაგვიჯდეს ეს, დარწმუნებული ვარ. კარგი. მადლობა. გემშვიდობებით, ნიკა, წარმატებები და ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც მთავარია. ნიკა მელია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, ძალიან შემართებით არის ნიკა, როგორც უსმინა ჩვენმა მაყურებელმაც, ვნახოთ როგორ დასრულდება ეს ბრძოლა.